Pax Sinica, იგივე ჩინური მშვიდობა, კაცობრიობის ისტორიაში უცხო მოვლენა არ ყოფილა. მსგავსი პერიოდები ჯერ კიდევ ქრისტეს შობამდე, ჰანის დინასტიის დროს დაიწყო და შემდგომ სხვადასხვა დინასტიების, ტანის, იუანის, მინისა და ცინის მმართველობებისას სხვადასხვა დროს გრძელდებოდა ხოლმე. მიუხედავად იმისა, რომ ყოველი Pax Sinicas პერიოდში თითეული დინასტია ცდილობდა გარე სამყაროს დაკავშირებოდა, რომლის მთავარ საშუალებას ეგრეთ წოდებული ისტორიული აბრეშუმის გზა წარმოადგენდა, ჩინურ მშვიდობას ექსკლუზიურად რეგიონული, ლოკალიზებული ხასიათი გააჩნდა. ის გლობალური ამბიციურობა, რითაც Pax Romana, Pax Britannica თუ Pax Americana გამოირჩეოდა, მისთვის დამახასიათებელი არ ყოფილა. Now, please allow me to invite General Secretary Xi Jinping to give a report on behalf of the 19th CPC Central Committee. თანამედროვეობაში ხშირად საუბრობენ მზარდი ჩინური ეკონომიკური ძალის პოტენციალზე, პოტენციური ახალი ჩინური მშვიდობის დასამყარებლად. არგუმენტაციისთვის ხშირად მიუთითებენ გაცოცხლებულ აბრეშუმის გზაზე, მასშტაბურ ინფრასტრუქტურულ პროექტზე ერთი გზა ერთ სარტყელზე, რომელმაც ევრაზიული მატერიკი ურთიერთ დაკავშირებულობის ერთ ორგანიზმად უნდა ჩამოაყალიბოს. ცხადია, ეს სადისკუსიო საკითხია, თუმცა თქვენ ყურადღებას გავამახვილებ კონკრეტულად ჩინური მშვიდობის გავლენაზე დასავლეთ აზიის, ეგრეთ წოდებული ახლო აღმოსავლეთის რეგიონზე, რომლის გეოგრაფიულ არეალსაც ერთი გზა ერთი სარტყელის ორი საკვანძო მიმართულება, სამხრეთის მარშრუტი და საზღვაო მარშრუტი კვეთს. ეს არის ისტორიული კადრები, სადაც 1955 წელს შეერთებული შტატების პრეზიდენტი ფრანკლინ დელანო რუზველტი სუეცის არხში, ამერიკულ კრეისერ ქუინსიზე, პირველად ხვდება საუდის არაბეთის დამაარსებელ მონარქს, მეფე აბდულაზიზ იბნ საუდს. გარდა მეორე მსოფლიო ომის საერთაშორისო პროცესების განხილვისა, ამ შეხვედრაზე ფარულად გადაწყდა ამერიკულ საუდების მოკავშირეობა, რომელიც ახალი მონარქიისთვის უსაფრთხოების გარანტიების მიცემის სანაცვლოდ ვაშინგტონი იაფ არაბულ ნავთობზე, როგორც პოსტომისათვის ყველაზე მოთხოვნად რესურსზე, გარანტირებულ წვდომას უზრუნველყოფდა. ბევრი მიიჩნევს, რომ ეს შეხვედრა აღმოჩნდა Pax Britannicas დასასრულისა და Pax Americanas, ანუ ამერიკული ჰეგემონიის დასაწყისის სიმბოლური წყალგამყოფი მოვლენა. შემდგომ უკვე 70-იანი წლებიდან სწორედ სპარსეთის ყურის ნავთობის შეძენისთვის ეგრეთ წოდებული პეტროდოლარის დამტკიცება იქცა დოლარის დომინაციის, როგორც საერთაშორისო სავალუტო რეზერვებისა და საერთაშორისო ვაჭრობაში მთავარი გამოყენებადი ვალუტის ერთ-ერთი ძირეული განმსაზღვრელი მოვლენა. ეს სამიტი ჩინეთსა და საუდის არაბეთს შორის ურთიერთობების ისტორიული, ახალი ფაზის დასაწყისს უდებს სათავეს. მისი მიზანია ჩვენი ურთიერთობების გაღრმავება ყველა სექტორში და რეგიონულ თუ საერთაშორისო არენაზე პოლიტიკური ხედვების კოორდინაცია. საბჭოს ჩინეთს მოიაზრებს არსებით და მნიშვნელოვან პარტნიორად. ჩვენი თანამშრომლობა პოზიტიურ გავლენას ახდენს რეგიონში უსაფრთხოებისა და სტაბილურობის უზრუნველყოფაზე. გასული წლის დეკემბერში ჩინეთის პრეზიდენტი სი ძინპინი ოფიციალური ვიზიტით ერიადს ეწვია და შემდგომ სპარსეთის ყურის საბჭოსთან გაერთიანებული სამიტი გამართა. COVID პანდემიის დაწყების შემდგომ ეს მხოლოდ მეორე შემთხვევა იყო, როდესაც სი ძინპინმა ქვეყანა დატოვა სხვა ქვეყნის ლიდერებთან პოლიტიკური საკითხების განსახილველად.
როგორც თავად საუდის არაბეთის პრინცმა მუჰამედ ბინ სალმანმა აღნიშნა, ეს ვიზიტი გახდა ჩინურ-არაბულ ურთიერთობებში ახალი ეპოქისა და თანამშრომლობის ახალი, აქტიური ფაზის დასაწყისის აღმნიშვნელი. თუკი ათწლეულების განმავლობაში საუდის არაბული ნავთობის მთავარი საექსპორტო ქვეყანა შეერთებული შტატები იყო, დღეს ის უკვე ჩინეთია. ჩინეთი არაბული ნავთობექსპორტის 25%-იანი წილის მომხმარებელია, რომელიც მის ნავთობიმპორტის 18%-ს შეადგენს. შესაბამისად, საუდის არაბეთის ზოგადი მთავარი საექსპორტო პარტნიორი დღეს ოფიციალური პეკინია. ჩინურ-არაბულ სამიტზე მთავარი განხილვის თემა სწორედ საერთაშორისო ენერგეტიკული ბაზრის და ფასის სტაბილურობა იყო, რითაც ერთის მხრივ ჩინეთი არაბული ნავთობის გარანტირებულ მომხმარებლად, ხოლო მეორის მხრივ სპარსეთის ყურის ქვეყნები ჩინეთისთვის გარანტირებულ მიმწოდებლად ჩამოყალიბდნენ. სამიტზე ოფიციალურად დაისვა საკითხი ნავთობის ჩინურ ეროვნულ ვალუტაში იუანში შესყიდვის საკითხი, რომელმაც სამომავლოდ პეტროდოლარი უნდა ჩაანაცვლოს. ამ ეტაპისთვის არაბული მხარე ნავთობის მხოლოდ მცირე რაოდენობით იუანში ექსპორტს თანხმდება, თუმცა წინასწარი პოლიტიკური მზაობა, რომ ჩინეთისთვის პეტრო იუანი თანდათანობით გახდეს პეტროდოლარის ჩამნაცვლებელი ვალუტა, მხარეებს შორის უკვე არსებობს. ეს პროცესი კრიტიკულია შეერთებული შტატებისთვის და ერიადისაგან მომავალი არაპოზიტიური პოლიტიკური სიგნალების აღმნიშვნელი. ამას ემატება ის, რომ თავად ჩინურ-არაბული სამიტი სწორედ იმ დროს გაიმართა, როდესაც ამერიკულ-საუდების ურთიერთობები კრიტიკულად დაბალ ნიშნულზეა. ჩინეთისა და სპარსეთის ყურის რეგიონს 2000 წლიანი მეგობრობა აკავშირებს. ამ ხნის განმავლობაში ამ ხალხებს უწყვეტი კავშირი ჰქონდათ ერთმანეთთან აბრეშუმის გზის მეშვეობით, რომელსაც აღმოსავლური სიბრძნე, სიმშვიდე, ჰარმონია და ჭეშმარიტება ასოდგმულებდა. 1991 წლიდან, რაც საბჭო შეიქმნა, ჩვენ მასთან უწყვეტად გვაქვს კონტაქტი და 40 წლის განმავლობაში ჩვენ ერთად დავწერეთ სოლიდარობის, ურთიერთდახმარებისა და თანამშრომლობის დიდებული ეპიზოდი. ისტორიული გზაგასაყარის წინ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ჩვენი ტრადიციული მეგობრობა და ჩინეთის სპარსეთის ყურის საბჭოს სტრატეგიული პარტნიორობის მეშვეობით ეს ურთიერთობა სტრატეგიული შინაარსით უნდა გავამდიდროთ. გარდა ენერგეტიკულ სფეროში თანამშრომლობის ახალ ეტაპზე გადასვლისა, სამიზე რამდენიმე სხვა მიმართულებით განვითარების საფეხურები შეთანხმდა. ხარეების ინიციატივით ჩამოყალიბდება ჩინეთის სპარსეთის ყურის საბჭოს ფორუმი ინდუსტრიული და საინვესტიციო თანამშრომლობის გასაძლიერებლად, სადაც ინვესტიციების ძირითად მიმართულება ციფრულ ეკონომიკასა და მწვანე განვითარებაზე იქნება ორიენტირებული. სამეცნიერო-ტექნიკური სფეროს კუთხით ჩინურმა მხარემ მზაობა გამოთქვა, რომ სპარსეთის ყურის არაბულ ქვეყნებში განავითაროს 5G და 6G ტექნოლოგიები და შექმნას მსხვილ მონაცემთა ცენტრები. ასევე ჩინეთი არაბულ ქვეყნებს დაეხმარება საჰაერო სივრცის ინფრასტრუქტურის, საკომუნიკაციო სატელიტებისა და კოსმოსის ათვისების განვითარებაში. პეკინმა არაბულ მხარეს შესთავაზა არაბი ასტრონავტების გადამზადება და შემდგომში კოსმოსურ მისიებში ჩინურ მხარესთან ერთად მათი მონაწილეობის მიღება. კულტურულ საგანმანათლებლო კუთხით ჩინეთი სპარსეთის ყურის ქვეყნებში 300-მდე უნივერსიტეტთან, საშუალო თუ დაწყებით სასწავლებელთან ითანამშრომლებს ჩინური ენის შესწავლის მიზნით. ამისათვის არაბული ქვეყნები ამავე რაოდენობის ჩინური ენის smart საკლასო ოთახებს შექმნიან ჩინური ენის სასწავლებლად. ენის შესწავლის პროგრამის ფარგლებში არაბ მოქალაქეებს ჩინეთში გაცვლით პროგრამაში მონაწილეობის მიღება შეეძლებათ, რისთვისაც 3000 კაციანი კვოტაა გამოყოფილი. სპარსეთის ყურის საბჭოსთან სტრატეგიული პარტნიორობის დაწყებამდე 2 წლით ადრე ოფიციალურმა პეკინმა ირანის ისლამურ რესპუბლიკასთან ურთიერთობასაც სტრატეგიული ხასიათი მიანიჭა, როდესაც ორ ქვეყანას შორის 25 წლიანი ყოვლისმომცველი თანამშრომლობის შეთანხმება გაფორმდა. შეთანხმება გასულ წელს შევიდა ძალაში, როგორც მხარეებს შორის გრძელვადიანი ურთიერთობების მთავარი გზამკვლევი. ამ შეთანხმების მიხედვით, მომდევნო 25 წლის განმავლობაში ჩინეთი $400 მილიარდ პირდაპირ ინვესტიციას განახორციელებს ირანის ეკონომიკაში, სადაც ორი ძირითადი სექტორია გამოყოფილი: ენერგეტიკა და ტრანსპორტი. ენერგეტიკის სფეროში ეს ინვესტიციები ირანს არამარტო ნავთობწარმოების ინფრასტრუქტურის განვითარებაში, არამედ ბუნებრივი აირის წარმოების გაზრდაშიც დაეხმარება. ირანული მხარე სანაცვლოდ ჩინეთს მომდევნო 25 წლის განმავლობაში ნავთობპროდუქტებს 30%-იანი ფასდაკლებით მიყიდის. შეთანხმების ფარგლებში მხარეები იმედოვნებენ, რომ მათ შორის სავაჭრო ბრუნვა, რომელიც დღეს $20 მილიარდ უტოლდება, მომდევნო ათწლეულებში რამდენჯერმე გაიზრდება. ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებში ამგვარი ისტორიული გარღვევა განპირობებულია იმით, რომ ჩინური ერთსარტყელი ერთი გზისთვის ირანი ერთ-ერთ საკვანძო როლს თამაშობს, რადგან ევრაზიულ მატებებზე ის სამხრეთის მთავარი სატრანზიტო დერეფანია.
ირანისთვის ჩინეთთან გაფორმებული პარტნიორობის ხელშეკრულება ორმაგად მნიშვნელოვანია, რადგან გარდა ეკონომიკურისა ის პოლიტიკურ მნიშვნელობასაც ატარებს. ისლამური რესპუბლიკა ათწლეულებია საერთაშორისო სანქციების ქვეშ იმყოფება, რაც მის სხვადასხვა ტიპის განვითარებას ამ ხნის განმავლობაში მნიშვნელოვნად აფერხებდა. შედეგად, ჩინეთთან ყოვლისმომცველი თანამშრომლობის გაფორმებით ირანისთვის ბირთვული შეთანხმების აღდგენის პირვანდელი მნიშვნელობა შემცირდა, ხოლო თეირანისათვის საგარეო ურთიერთობების ღერძმა აღმოსავლეთით, ჩინეთისკენ გადაინაცვლა. ჩინეთის მიერ ახლო აღმოსავლეთის ორ მთავარ მოთამაშესთან, საუდის არაბეთთან და ირანთან სტრატეგიული პარტნიორობის თითქმის ერთდროულად დაწყება, ერთგვარ სტაბილურობის ფონს აყალიბებს, სადაც ოფიციალურ თეირანსა და ერრიად შორის პოლიტიკური კონფლიქტის დეესკალაცია უნდა განხორციელდეს. მათ გარდა, პეკინი დაინტერესებულია რეგიონის სხვა ქვეყნების, ერაყისა და სირიის ინფრასტრუქტურული რეკონსტრუქციით, ხოლო თურქეთთან ურთიერთობაში იმავე სტრატეგიული პარტნიორობის მიღწევით, რადგან თურქეთიც ირანის მსგავსად ერთი სარტყელის ერთ-ერთ საკვანძო ტრანზიტულ სივრცედ წარმოადგენს.